არონ ფრიდრი, ხელნაკეთი ვალახორნი, დამზადებულია შეერთებულ შტატებში. შეხედეთ ამ ხელნაკეთ სილამაზეს. ზოგიერთი ტექნიკური დეტალი ამ საკეციდან ის, საერთო სიგრძე გვაქვს დაახლოებით 20 სანტიმეტრი, ფოლადის სიგრძე 9 სანტიმეტრი და ფოლადია CPM 154 შერჩეული, წონა 120 გრამი, მექანიზმი დანის მრგვალ მაღალხარისხიან კერამიკის საკისრებზეა, სახელური Ivory Micarta, რომელიც ქართულად ვერ გადავთარგმნე, რაღაც ძვლის მაგვარია, და ეს მატერიალი, რომელიც პირველად ხვდება დანაში, ზირკონიუმ. ზირკონიუმი მე როგორც გავარკვიე და არონ ფრიდრიკისთვის ჯერ არ მიმიწერია, ეს ფერსი ცვლის ეს მატერიალი, როდესაც ხურდება და უფრო მუქი ფერის ხდება. რა არის ამ დანაში გასაოცარი და საინტერესო, შეხედეთ ყველა კომპონენტს, ყველა დეტალს. არონ ფრიდრიხი 1994 წლიდან ხელით აკეთებს დანებს და ყველა ეს პატარა დეტალი ამოჭრა ძვალს, ეს არის სულ ხელით ნამუშევარი. ამიტომ არო ქასტმები, ასე ვთქვათ, სრულიად ხელნაკეთი დანები, რომელსაც თავიდან ბოლომდე ოსტატი აკეთებს და ყველა ნაწილს თავისი ფოლადის გამოწრთობი და თერმული დამუშავებიდან დაწყებული, მან შეიძლება ერთი დაამზადოს ეს ან მხოლოდ რამოდენიმე მოდელი, რადგან ამაში მიდის ძალიან ბევრი დრო, ძალიან ბევრი შრომა და როგორც ქარხნული დანები, რომლებსაც ქარხნული დანები, მოდელები, მაგალითად Benchmade, Spyderco, Zero Tolerance და ასე შემდეგ, მათ შეუძლიათ ათასობით დანა გამოუშვა. მათ შეუძლიათ, რა თქმა უნდა, იმ ათასობით დანაში ხანდახან ბრაკიც ხვდება, ხანდახან ფოლადიც ტყდება, ხოლო აი ესეთ custom ხელნაკეთ დანებზე ეს უკვე შეუძლებელია და თვითონ ოსტატი არ დაუშვებს ამას. ამიტომაც ამაში ძალიან დიდი შრომა და ღვაწლია ჩადებული. თვითონ დანა ულამაზესი და ყველაფერი არის პრაქტიკულობისთვის გათვლილი. უბრალოდ შეხედეთ როგორი სილამაზეა ეს დანა. არონ ფრიდრიხ, მოდელი ვალახორნი. ძალიან მინდა, რომ ამ დანის შემდეგ არონ ფრიდრიხს შევხვდე და მარჯვენა მოუკვეთო, როგორც დიდოსტატს. მას არ აქვს მორალური უფლება ასეთი სილამაზე ხელახლა შექმნას. უბრალოდ საოცრება. ასე ამ დანას ხელში თუ დაიკავებთ ოდესმე, თქვენ იგრძნობთ იმ ხარისხს და ყველა იმ წვეთს, ოფს, რა ღვაწლს და რაც დრო დახარჯა ამ ადამიანმა ამ დანის შესაქმნელად. საუკეთესო ულამაზესი დანა და ჩემი კოლექციის დანა, რომელიც მუდამ დარჩება ჩემს კოლექციაში და ერთ-ერთი ჩემი უსაყვარლესი ულამაზესი დანა. დამზადებულია შეერთებულ შტატებში. ოსტატი არონ ფრიდრიხ, მოდელი ვალახორნი.